Რუსეთის პრეზიდენტმა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ჯარების ცალკეული შენაერთების რუსეთის შემადგენლობაში შესვლის შეთანხმების რატიფიცირება მოახდინა. დოკუმენტი აფხაზეთში მუდმივად მცხოვრები რუსეთის ცალკეული კატეგორიის მოქალაქების მედიკამენტებითა და სამედიცინო ნაწარმით უზრუნველყოფას ითვალისწინებს. შეთანხმება გასული წლის 22 ივნისს მოსკოვში გაფორმდა. დღეს კი ამ შეთანხმების განხორციელებაზე ვლადიმერ პუტინმა ვალდებულება აიღო. როგორია ოფიციალური თბილისის რეაქცია ოკუპანტი ქვეყნის ქმედებებზე? ქეთევან გრიგორაშვილი გაკვეცნობს პოლიტიკურ სპექტრის განცხადებებს. ეთნა პირველ რიგში დოკუმენტის შესახებ ვისაუბრებ, რომელიც ითვალისწინებს, რომ რუსეთის შეიარაღებულ ძალებში კონტრაქტის გაფორმებისას ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოქალაქე გათავისუფლებული უნდა იყოს თავისი ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის შეიარაღებული ძალების სამხედრო სამსახურიდან. ან მოქალაქების შემდგომი სამხედრო სამსახურის გავლა განხორციელდება რუსეთის ფედერაციის კანონმდებლობის შესაბამისად. რუსეთსა და ცხინვალის რეგიონის საოკუპაციო რეჟიმს შორის ეგრეთ წოდებული შეთანხმება 25 წლის ვადით არის დადებული და ითვალისწინებს მის ავტომატურ გაგრძელებასაც. ახლა კი რაც შეეხება შეფასებებს თბილისში, ოპოზიცია ამბობს, რომ ამ დოკუმენტს სამართლის ძალა არ გააჩნია, თუმცა საქართველოს ხელისუფლებას პასიურობა შეადანაშაულებს. მართული პარტიის ოპონენტები ამბობენ, რომ უმრავლესობის წევრები საერთაშორისო ტრიბუნებს არ იყენებენ. რუსეთის ქმედებას საქართველოს ხელისუფლება კი აფასებს ოკუპირებული ტერიტორიების შემდგომი ანექსიისკენ გადადგმულ ნაბიჯად. საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული. ოკუპაციის პირობებში ვერ იქნება განხილული ეს ტერიტორიები როგორც რაიმე ფორმის დამოუკიდებელი ერთეული. ეს ხელშეკრულებები დაგმო საერთაშორისო თანამეგობრობამ და ნიშნავს, რომ მათ სამართლის ძალა არ გააჩნიათ. ამიტომ განუშევლად იმისგან მოსკოვი როგორ იმოქმედებს ამ ხელშეკრულებებს არც ამ კანონმდებლობას, რეალურად საერთაშორისო სამართლოსაც კანონის ძალა ვერ ექნება. მიუხედავად ამისა, ეს არის პოლიტიკა, რომელსაც პუტინი ახორციელებს და რომლის მიმართაც საქართველოს ხელისუფლება იმდენად პასიურია, რომ რეალურად ვერ უშლის ხელს ვერცერთ ნაწილში, ანუ ის თავის სქემას მიყვება ისე, რომ საქართველოს ხელისუფლება ვერაფერს ვერ აკეთებს. ამ ფონზე ძალიან საგანგაშოა საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ თურმე ჩვენ რაღაცა კონკრეტული შეთავაზება არ მიგვიღია უკრაინისგან, რომ საქართველოს ოკუპაციის საკითხი გახდეს სანქციების ნაწილი. აი ეს არის ყველაზე მთავარი, რომ არათურად არ მიგვიღია კი არა, ჩვენ პროაქტიულად ძალიან სერიოზულად უნდა მუშაობდეთ იმაზე, რომ რუსეთის აი ამ ოკუპაციის და ანექსიის მცდელობებს დაუპირისპიროთ მაქსიმალური საერთაშორისო რეაქცია და სანქციები. აქ არის ყველაზე კონკრეტული საშუალება და აი ამაზე ჩვენ ვამბობთ, უარს არაერთხელ ვარ პასიურები და ეს არის მთავარი პრობლემა. ჩვენ მოვითხოვთ რა თქმა უნდა ხელისუფლებისგან ადეკვატურ რეაგირებას და ყველა უნდა გათავისუფლდეს იმ ილუზიებისგან, რომ რუსეთთან რაღაც დათმობებიდან ენის მოჩლეკით საუბარს რაიმე შედეგი ექნება. ჩვენი პოზიცია პრინციპულად უნდა დავიცვათ აუცილებლად ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით. ჩვენ ამ შემთხვევაში ვაქვს ჩვენი მთავარი იარაღი ამ საკითხთან, ამ პრობლემის მოგვარების, ასე რომ ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობა, მათი მხარდაჭერა და მათი განუწყვეტლივი, ასე ვთქვათ, ზეწოლა რუსეთის ფედერაცია. ბუნებრივია, ჩვენ გვინდა მოკლე შედეგები, მაგრამ ეს მოკლე შედეგები ეს უცებ არ დგება. ჩვენ ასე ვთქვათ სამართლებრივ წრილში საერთაშორისო სამართლის პრინციპების დაცვით ვახდენთ იმ საკითხების, ასე ვთქვათ, პრობლემატიკის აწევას და საერთაშორისო თვისწესრიგში, ასე ვთქვათ, მის ჩართვას, რაც ამ ეტაპზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტია ჩვენი. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ეს არის უპირველესი ამოცანა, ეს არის უპირველესი მიზანი ჩვენი სახელმწიფოსი, შესაბამისად ჩვენ გმობთანხმდებას და ვთვლით, რომ ეს არის დესტრუქციისკენ მიმართული ნაბიჯი, ეს ხელს არ უწყობს კონფლიქტური ურთიერთობის რეგულირებას და ეს არის ასე ვთქვათ მტრულად განწყობილი ნაბიჯი საქართველოს სახელმწიფოს მიმართ. ოკუპირებულ აფხაზეთთან ეგრეთ წოდებული მორიგი ხელშეკრულების რატიფიკაციასთან დაკავშირებით რუსეთის გადაწყვეტილებები უკიდურესად აღმაშფოთებელია. ასე აფასებს რუსეთის გადაწყვეტილებას საქართველოს პრეზიდენტის მრჩეველი. თენგიზ ფხალაძის თქმით, საერთაშორისო ზეწოლა რუსეთზე უნდა იყოს უფრო აქტიური, უფრო ძლიერი, იმისათვის რომ მომავალში მსგავსი ნაბიჯები აღარ გადაიდგას. უკიდურესად აღმაშფოთებელია გუშინდელი გადაწყვეტილებები ოკუპირებულ რეგიონებთან ეგრეთ წოდებული მორიგი ხელშეკრულების რატიფიკაციასთან დაკავშირებით, მეთუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ოკუპირებული ტერიტორიების მოსახლეობას არ აქვს იმის საშუალება, რომ გადმოკვეთოს საოკუპაციო ზოლი და ელემენტარული ჯანმრთელობასთან დაკავშირებული დახმარება მიიღოს. განსაკუთრებულ შეფოთებას იწვევს ეგრეთ წოდებული შეიარაღებული ძალების შესვლა
რუსეთის შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში, ეს არის ნაბიჯი, რომელიც კიდევ უფრო დააძაბავს უსაფრთხოების ისედაც საკმაოდ სუსტ გარემოს არამხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში. და კიდევ ერთხელ ორივე ნაბიჯი ხაზს უსვამს იმას, რომ საერთაშორისო ზეწოლა რუსეთზე უნდა იყოს უფრო აქტიური. ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებას ხელი 2017 წლის 31 მარტს მოეწერა რუსეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს შორის 2015 წლის 18 მარტს დადებული მეკავშირეობისა და ინტეგრაციის შეთანხმების საფუძველზე. გუშინ საღამოს კი რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ოკუპირებულ ცხინვალსა და რუსეთს შორის გაფორმებული ეგრეთ წოდებული შეთანხმების რატიფიცირება მოახდინა, რომელიც ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის ცალკეული სამხედრო შენაერთების რუსეთის არმიის შემადგენლობაში შესვლას გულისხმობს.